სალამები თინა, მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში გამარჯობა. 12 წლიანი დავაო ასე გაჟღერდა დღეს, მაგრამ პრინციპში მე 13 წელი დაიწყო აგერ უკვე და 13 წლის თავზე შეიძლება ითქვას რომ არის შედეგი. აი თქვენ როგორც ამ საქმის შემტანი ამ სასამართლოში ჯერ კიდევ ძალიან ცხელი აგვისტოს პერიოდში 2008 წელს კმაყოფილი ხართ შედეგით? დიახ, კმაყოფილი ვარ ამ შედეგით, ვინაიდან რუსეთის პასუხისმგებლობა სასამართლომ ცალსახად დაადგინა, ევროსასამართლომ სამართლებრივი შეფასება მისცა ოკუპაციას, ანუ ეფექტური კონტროლს საქართველოს ტერიტორიაზე, რომელსაც რუსეთის ფედერაცია ახორციელებს. ამავდროულად ცალსახად დაადგინა სასამართლომ, რომ სწორედ რუსეთის ფედერაცია არის პასუხისმგებელი ეთნიკური ნიშნით ქართველების გამოდევნაზე და ხელს უშლის მათ დაბრუნებას საკუთარ საცხოვრებელ ადგილებზე. მნიშვნელოვანია, რომ სასამართლომ ცალსახად აღნიშნა ასევე, რომ მიმდინარე ვალდებულება აქვს, როგორც დე ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის რეგიონში, ასევე რუსეთის ფედერაციას, რომ დაუყოვნებლივ უზრუნველყოს გამოდევნილი პირების უკან დაბრუნება, მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ მიმდინარეობს პროცესი, ჟენევის მოლაპარაკებები, რომელთა ნაწილიც არის მდევნილთა დაბრუნების საკითხი. და ამაზე აქცენტი გააკეთა ძალიან დიდი რუსეთის ფედერაციამ დავის მიმდინარეობის პერიოდში. ეს ყველაფერი არის საფუძველი იმისა, რომ თქვა, რომ ჩვენ საქმე მოვიგეთ და ეს გადაწყვეტილება პრინციპში ძალიან წაადგება დიპლომატებს და სახელმწიფო მოღვაწეებს იმისთვის, რომ დეოკუპაციის პროცესი დაიწყოს. კი ბატონო, მინდა რომ ვკითხოთ ასეთი რამ, ეს არის პრინციპში პირველი სამართლებრივი დოკუმენტი, სადაც ღიად წერია, რომ რუსეთი ოკუპანტია. თქვენ ახსენეთ სამომავლოდ ეს წაადგება დიპლომატებს, თუ ამას სწორად გამოვიყენებთ, მაგრამ ჩემი პირადი კითხვა, ალბათ ბევრის, ვინც ეს გადაწყვეტილება წაიკითხა, 8-დან 12 აგვისტოს პერიოდში რა ხდება? ეფექტური კონტროლი ამ პერიოდში რუსეთის არ დადგინდა, როგორც ხვდებით. აი, თქვენ ღრმად ჩაიხედავდით ამ გადაწყვეტილებაში, რას ნიშნავს ამ პერიოდი 12 აგვისტოს შემდგომ რომ ეკისრება რუსეთს პასუხისმგებლობა? ეს მონაკვეთი რომ გაგვიმართოთ. დღეს გამოქვეყნდა პირველ რიგში შედარებით მოკლე ვერსია ამ გადაწყვეტილების და ამ მოკლე ვერსიაში ცალსახად გამოყოფილი პარაგრაფია, სადაც წერია, რომ 8-12 აგვისტოს პერიოდში ეფექტური კონტროლი ტერიტორიაზე ვერ დგინდება, ვინაიდან პრინციპში საომარი მოქმედებების მიზანი იყო ტერიტორიაზე კონტროლის განხორციელება რუსეთის ფედერაციის მხრიდან, ანუ არ იყო სახეზე, არ ჰქონდა ეფექტური კონტროლი რუსეთის მხრიდან და ამიტომ ვერ ვადგენ დარღვევას. მაგრამ სრული გადაწყვეტილება პრინციპში ცოტა განსხვავებული რომას გვაჩვენებს ამ საკითხისადმი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს წინადადება არ აკნინებს ყველა იმ შეფასებას, რომელიც ცოტა ხნის წინ თქვენც თქვით და მეც თქვი, რომ რუსეთი არის პასუხისმგებელი კონვენციის დარღვევაზე. ანუ ევროსასამართლომ გაყო პერიოდები, ანუ სამ პერიოდად დაყო პრინციპში, 8 აგვისტომდე პერიოდი, 8-12 აგვისტო და 12 აგვისტოს პერიოდი. 8-12 აგვისტოს პერიოდთან დაკავშირებით მან გამოიყენა კარგად ნაცადი პრინციპი, დოქტრინა სასამართლო პრაქტიკაში განვითარებული, რომელიც გამომდინარეობს კონვენციის პირველი მუხლიდან და მოითხოვს, რომ როდესაც ექსტრატერიტორიული პასუხისმგებლობა დგება, ანუ რუსეთის ფედერაციის პასუხისმგებლობა საქართველოს დე იურე ტერიტორიაზე, ასეთ დროს აუცილებელი არის, რომ დადგინდეს რუსეთის მიერ ტერიტორიის ეფექტური კონტროლი. და გამოყო კონკრეტული შემთხვევა, აი მაგალითად ერედვის, ქართული სოფელის ერედვის ბრძოლის მონაკვეთში ჩადენილი სამართალ დარღვევები, რაც გამოიხატებოდა სამოქალაქო პირების სიცოცხლის მოსპობაში, რომელიც ქართული მხარე ამტკიცებდა და სრულიად საფუძვლიანად, რომ მოხდა საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის წესების დარღვევით და ამავდროულად ადამიანის უფლებათა სამართლის დარღვევით. აი ესეთი ტიპის ინციდენტებთან, ასეთი ტიპის სამართალ დარღვევებზე, დაბომბვაზე,
უშუალოდ სამხედრო ოპერაციის განხორციელებაზე, სამიზნეების შერჩევაზე, გამოყენებული იარაღზე, აი ამ ტიპის დარღვევებზე, ამას სამართლებრივ ენაზე ქვია შეერაღებული მოქმედებების წარმოების ფორმები. აი ამ ფორმებთან დაკავშირებით სასამართლომ თქვა, რომ კონვენციის გამოყენებაზე ვერ თანხმდები, თუმცა ამავდროულად თქვა, რომ საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართალი გამოიყენება. ამავდროულად 8-12 პერიოდში სასამართლომ დარღვევა დაადგინა სხვა ტიპის სამართალ დარღვევებზე, მაგალითად ქართველი სამხედრო ტყვეების მიმართ ჩადენილი წამება. ეს ფაქტები მოხდა 10 აგვისტოდან შემდგომ პერიოდში. და სასამართლომ დაადგინა დარღვევა, იმიტომ რომ მან მარტივად დაადგინა, რომ ეს ტყვეები იყვნენ რუსეთის კონტროლის ქვეშ, რუსი ჯარისკაცების კონტროლის ქვეშ, ხდებოდა ეს დარღვევები ცხინვალის ტერიტორიაზე და ამ ტერიტორიაზე რუსეთს ჰქონდა კონტროლი. იგივე ეხება მაგალითად ქართველი სამოქალაქო პირების მოპყრობას ცხინვალის იზოლატორში, რომელიც ასევე მიმდინარეობდა, დაიწყო 12 აგვისტომდე. ანუ მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული ტიპის სამართალ დარღვევებთან დაკავშირებით შეიკავა თავი. ეს ეხება დაბომბვებს და ეს ეხება სამხედრო ოპერაციის განხორციელებას 8-12 პერიოდში. თუმცა, რა თქმა უნდა, ეხლა მე არ ვამართლებ სასამართლოს, მე პირადად არ ვეთანხმები ამ მიდგომას და არაერთი მოსამართლე, რომელსაც განსხვავებული აზრი აქვს დაწერილი, ასევე არ ეთანხმება და მიიჩნევს, რომ სასამართლოს უნდა გამოეყენებია ეს საქმე და გაევრცო და რეალისტური შეფასებები უნდა გაეკეთებია ექსტრა ტერიტორიული იურისდიქციის